სახელი თამამისათა და ძისათა და სულისაწმინდისათა. უზარმაზარი გამოცდილება არის დაგროვილი ეკლესიაში მრავალი საუკუნის განმავლობაში და ერთ-ერთ ასეთ გამოცდილებას შეიძლება მივიჩნიოთ დიდ მარხვის პერიოდი, როდესაც იმგვარად არის აწყობილი ეს მსახურებები, საკითხავები, სიწმინდის განახლების ლიტურგიები, სადაც შეზავებულია წუხრის გლოვარება ზიარების სიხარულთან, ხანგრძლივობაც. მანამდე წინა მოსამზადებელი პერიოდი გახსოვთ, საქესკვირიდან დაწყებული, რომ მეტნაკლებად ადამიანმა თუ შეძლებისდაგვარად ეცდება, რომ აი ამ განწესებების მიხედვით იცხოვროს, შეძლებისდაგვარად რამდენადაც ეს ერში შესაძლებელია. ჩვენ მონასტერში არ ვართ, ამიტომ სრულად ვერ ვიცავთ ამ განწესებას ტიპიკონს. რამდენადაც ეს შესაძლებელია, რომ დავიცვათ იმდენად მეტად გვექნება გამოცდილებითი ცოდნა მიღებული აი ამ პერიოდში. გამოცდილებითი ცოდნა, იმიტომ რომ თეორიული ცოდნა, როგორც ხშირად ვამბობთ, არასგვარგია რამე თუ ჩვენი პრობლემა ის კი არ არის, რომ უბრალოდ რაღაც არ ვიცით, თუმცა ხშირად არც ვიცით, ეს ცალკე თემაა, მაგრამ თუნდაც ყველაფერი კარგად ვიცოდეთ, ეს არაფერს ნიშნავს. იმიტომ რომ საუბარი არა ფილოსოფიურ დოქტრინაზე, არამედ ცოცხალ ღმერთზე, რომელსაც ჩვენ უნდა შევხვდეთ, რომელმაც უნდა გაგვიცნოს როგორც პიროვნება და რომელიც ჩვენ უნდა გავიცნოთ. Da რომელმაც ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ ჩვენი ნებით შევიცნოთ იგი. ჩვენ გვაქვს ძალიან განსაცვიფრებელი ღირებულება, რომელიც შეიძლება ღირსებად გადაიქცეს და შეიძლება უღირსობად. ეს ღირებულება არის ღვთის მსგავსი თავისუფლება, რომლის მიერაც ჩვენ შეგვიძლია მას, ყოვლის შემძლე, გალაქტიკების შემოქმედს, უთხრათ არა. ანუ უთხრათ კი. Და ეს ხოლო ჩვენი გადასაწყვეტია. Და როცა ჩვენ ვერ ვახერხებთ სულიერ ცხოვრებას, ისე როგორც ჩვენ გვინდა, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი ბრალი, არავისი სხვა. Ჩვენ ვერ ვახერხებთ ჩვენი თავისუფლების რეალიზებას. Და რა თქმა უნდა, ამაში გვიშლის თავისთავად ცხადია, გვიშლის ხელს დაცემული ბუნება, რომელიც მოგდგამს ადამიანისგან მემკვიდრეობითად. თუმცა ამ დაცემულ ბუნების და მოთვინიერება ღმერთის მადლით შესაძლებელია და სწორედ ეკლესიაში ამ 2000 წლის განმავლობაში ამის გამოცდილებაც არის დაგროვილი და დიდ მარხვის პერიოდის საუკეთესო პერიოდია ზუსტად იმისათვის, რომ აი ჩვენს დაცემულ ბუნებასთან ბრძოლაში გამოვიყენოთ ის დაგროვილი ცოდნა, რომელიც კიდევ ვიმეორებ, ამდენი საუკუნე სულიწმინდასთან თანამშრომლობით გროვდებოდა წმინდა მამების მიერ. და ერთ-ერთი ეს ცოდნა გადმოცემული არის ეფრემ ასურის ლოცვაში. ეფრემ ასურის ლოცვა, ეს არის თეორიულად შექმნილი, საერთოდ თეორიულად არც ერთი ლოცვა არ შექმნილა, ყველა ლოცვა აქვს პრაქტიკული გამოცდილებითი საფუძველი, რომელიმე მოღვაწისა, და ეს ლოცვაც არ არის თეორიული, რაღაცა ის დაждდა და ეფიქრა, მოდი ასე დავწერო. ეს არის პირადად წმინდა ეფრემის ბრძოლის სიტყვიერი გამოხატულება. Და თუ ჩვენ მას გავითავისებთ, ჩვენ რა თქმა უნდა ვეზიარებით, კიდევ ვიმეორებ, ეკლესიასთან ეს მარტო მისი აღარ არის, იმიტომ რომ ეკლესიამ ეს გაითავისა. აი წმინდა ეფრემი ამით ლოცულობდა, თავისი ლოცვა იყო ეს, ერთხელ თქვა, ეტყობა, ორჯერ თქვა, მერე გულიდან ამოსულია სიტყვები, ხედავს როგორ ეხმარება, იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ, სული წმინდა ღმერთთან თანამშრომლობს ადამიანი. უფალმა გვახსოვს როგორ გვითხრა, მე რაც გამცნეთ სული წმინდა ღმერთი რომ მოვა, ის ამას ყოველივეს გასწავლით. ამიტომ დაწყებული მოციქულებიდან და განსაკუთრებულად პავლე მოციქული, ამით მნიშვნელოვანი, რომელსაც ქრისტე ხორციელად არ უნახავს, დაწყებული მოციქულებიდან დღევანდელ დღემდე სულიწმინდა ღმერთი განსწავლის ყოველ ღვთის ერთგულ ადამიანს.
და მათ შორის განსაკუთრებული არიან წმინდანები. ვინ არიან წმინდანები? ესენი არიან ადამიანები, რომლებმაც განსაკუთრებულად ითანამშრომლეს სულიწმინდა ღმერთთან და ამ თანამშრომლობის შესაბამისი ნაყოფები ყველასთვის საცნაური გახდა და ეკლესიამ მიგვანიშნა და გვითხრა, რომ აი ამათგან ისწავლეთ და მაგალითი მიიღეთ, თუ როგორ უნდა უერთგულო ქრისტეს. Როგორ უნდა მიბაძო უფალს? აი როგორც პავლე მოციქული ამბობს, მობაძავ ჩემ და იქმენეთ ვითარცამე ქრისტესა, პავლე მოციქულის მსგავსად უამრავმა ადამიანმა გაიმეორა ეს ღვაწლი, რომ იცხოვრა ისე, რომ მათი მიბაძვით ჩვენ ქრისტეს პოულობთ, იმიტომ რომ ისინი სწორედ ქრისტეს მიმსგავსების და ქრისტეს ძიების გზაზე იდგნენ. და ერთ-ერთი ასეთი წმინდანია ეფრემ ასური, კიდევ მიმეორებ, რომლის გამოცდილება არა მარტო ამლოცვაში ვლინდება, არამედ იმ თხუზულებებში, რომელიც მან დაგვიტოვა და მათ შორის ამლოცვაში. და ვფიქრობ, რომ რადგან ჩვენ დიდ მარხვაში ეს ლოცვა ჩვენს კუთვნილებათაც გვინდა გადავაქციოთ, იმიტომ რომ ჩვენ ამას ვიმეორებთ და კარგად ხედავთ, რომ მსახურების დროს ჩვენ მას ძალიან ელა ვკითხულობთ, რომ ყურადღება არ გაგვეფანტოს და რომ ჩვენი გული აყვეს და თანაუგრძნოს ლოცვის სიტყვებს და თავისად გადააქციოს ჩვენ მაგულმა. და როდესაც თქვენ ამას სახში აღავლენთ, სადაც არ სადარჩქარობთ, იმიტომ რომ ლიტურგიკული მსახურება მაინც სხვა რამეა, შეიძლება შენ გულს უნდა რო ის სიტყვა გააჩეროს იქ და სხვა სიტყვაზე ჯერ არ გადავიდეს, მაგრამ ეს ხარ გამოვა აქო ჩვენ ერთად ლოცულობთ, მაგრამ აი სახში როდესაც ლოცულობთ, თუ რომელიმე სიტყვას გული იღებს და ხარობს ამ სიტყვით, ლოცვის სიტყვით, ესეთი გამოცდილება ძალიან ბევრ ქრისტიანს აქვს. იქ უნდა გაჩერდე შემდეგი სიტყვა, აღარ წარმო გაჩერდე სანამ ეს სიტყვა შენი გულისათვის ძვირფასია და განცდადია. სხვა სიტყვაზე არ უნდა გადახვიდე, იმიტომ რომ ამაზე ძვირფას ვერაფერს ვეღარ იზამ. და ამიტომ ეფრემ ასურის ლოცვა სახლში ალბათ უფრო სიღრმისეულად, უფრო დინჯად, უფრო მეტი გათავისებით უნდა იქნას წარმოთქმული. და დღეს მე ვეცდები, რომ ორიოდე სიტყვით ცირეოდენად განმარტო ეს დიდებული ლოცვა, რომ მერე უფრო გავითავისოთ და რადგან განმარტების შედეგად ჩვენ გვეცოდინება უფრო რაზე გველაპარაკება ეს ლოცვა. საერთოდ ეს ლოცვა, ამ ლოცვის განმარტებები ძალიან ბევრი არსებობს მამათა მიერ. რა თქმა უნდა, ვერ ამოვწურავთ მას დღევანდელი დღით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაღაც დახმარებას იმედია გაგვიწევს ეს განმარტება. ლოცვა ესე იწყება: უფალო და მეუფეო, ცხოვრებისა ჩემისაო. აი, ცხოვრება ნიშნავს სიცოცხლეს ძველ ქართულად. ანუ ეს ქართულად რო ვთქვა, თანამედროვე ეს არის უფალი და მეუფე ჩემი სიცოცხლის. და გვახსოვს პავლე მოციქულის სიტყვები, გვახსენდება ქრისტე სიცოცხლე ჩემი. ძველ ქართულად ქრისტე ცხოვრება ჩემი, თანამედროვე ქართულად ქრისტე სიცოცხლე ჩემი. შემდეგ იტყვის პავლე მოციქულის სხვა ადგილას, რომ მე კი არა ვარ ცოცხალი, ჩემ ცოცხლობს იესო ქრისტე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ თავიდან როცა ეფრემ ასურის ლოცვას ვიწყებთ, ჩვენ გვაქვს ეს განწყობა, რომ ღმერთი არის ჩვენი სიცოცხლე. ანუ ჩვენი სიცოცხლე ის კი არ არის, რას ჭამთ და რას ვსვამთ და როგორ მოძრაობთ ამ სამყაროში და რა გეგმები გვაქვთ, თვალინდელი, ზეგინდელი და ამბიციები და ასე შემდეგ. არამედ ქრისტეა ჩვენი სიცოცხლე, რომელიც არასოდეს დასრულდება. ამ ქვეყნიური დასრულდება, ქრისტე არ დასრულდება. ჩვენ უნდა გარდავიცვალოთ, გარდაცვალების მერე ამ ქვეყნიური არ დაგჭირდება, ქრისტეს უჩვენთან იქნება. ჩვენი სიცოცხლე არის იგივე ქრისტეს სიცოცხლე, იგივე ქრისტეს სიცოცხლე უნდა იყოს ჩვენი სიცოცხლე. ეს თუ არ გავითავისეთ, მაშინ ჩვენ ქრისტიანობას ფასი არ აქვს. და სწორედ ამიტომაც ვამბობთ, რომ ღმერთი ჩვენშია, იმიტომ რომ ღმერთმა რო ადამიანური ბუნება მიიღო, ანუ პროცა პრეცედენტი დაიშვა, რომ ღმერთი ადამიანში არის. ეს ქრისტეში მთელი სისავსით არის. უკვე თითოეულ ადამიანს ეძლევა ამის შესაძლებლობა. იმიტომ ვიწოდებით ჩვენ ქრისტიანებად, რომ ჩვენშიც გიებს ღმერთი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ამიტომ ქრისტე არის როგორც ღმერთი ჩვენი სიცოცხლე. ანუ ლოცვას რო ვიწყებ, უკვე ეს განწყობა მაქვს მე. აი ღმერთის წინაშე წავსდექი და ვიაზრებ, ამ სიტყვებით ვიაზრებ: ღმერთო, შენ ჩემი სიცოცხლე ხარ. შენ ახარ ჩემი სიცოცხლე, სხვა სიცოცხლე მე არ ვიცი. დანარჩენ ეს ყველაფერი სისულელია. შენ ახარ ჩემი სიცოცხლე. უკვე განწყობა უნდა ქონდეს ადამიანს აი ესეთი. მაგრამ ჩემი დაცემული ბუნება არაძლებს გასაქანს ღმერთს როგორც სიცოცხლეს ჩემში, იმიტომ რომ ღმერთი არ ძალადობს. ის მხოლოდ იმდენად შემოდის ჩემში, რამდენადაც მე მას ნებას ვაძლევ. აი ეს ღირებულება მაქვს მე, შემიძლია მას უთხრა ხო და შემიძლია უთხრა არა. და არმეთმობა ჩემი სიცოცხლე, არმეთმობა ჩემი ეგოიზმი, არმეთმობა ჩემი ეს ყველაფერი დაცემული ბუნების სხვადასხვა გამოვლენები და აი
ეფრემასულმაც ძალიან კარგი, ეფრემასულმა საიდან იცის ეს? თავის თავიდან იცის. ყველა ადამიანმა თავის თავიდან უნდა გაიგოს ყველაფერი. აი, უფალი რო ამბობს, რომ ადამიანისათვის სასწაულში ყოფობა არის შეუძლებელი, ეს ჩითოლმა ჩვენგანმა საკუთარი თავის მიხედვით უნდა გავიგოთ. Şu anda miyukte, tabii ben ona miyukte ro. Evet, Theodor, şimdi sakma verari, kargat, şen tuş, sasupol, şu kopna, şu uzlebeli ya. Kristes sitkobi, şenze çaris. Ara martos xwaze, ara bet şenze, şen tuş, şu uzlebeli ya, sasupol, şu kopna. Tabii ona şe geçindes. Tabii upli sitkobi, romelit meri ambos, o kumer tis mirşe, sasulebeli, ime datunda ana tebde şenşi. Da şen tavis tavat, ara peri şe gizliya, şeni gamustile bitunda itzodes. Ve premasuri ase, ase ubre bakmerz. Sulsa ukmobisasa, kaxsot, ho? Უქმობა ეს არის არა უქმე აი მეორე გაგებით უქმობა როგორც მეშვიდე დღე როცა ადამიანი ღმერთისთვის ცხოვრობს არამედ უქმობა ამ შემთხვევაში როგორც უსაქმურობა ეს არის რამდგომარეობა როცა ადამიანი პიროვნულ სიცოცხლეს ხას უსვამთ რატო პიროვნულს და არა ბიოლოგიურს ბიოლოგიური სხვა არის ბიოლოგიური სიცოცხლე მაიმუნსაც აქვს და თევზსაც აქვს პიროვნული სიცოცხლე მარტო ადამიანს აქვს მარტო ადამიანს. და აი პიროვნული რატო? რატომ არის მნიშვნელოვანი ეს? იმიტომ პიროვნული სიცოცხლეა, სწორედ ის, რაც სახთო ღირებულებებს წარმოაჩენს ჩვენში. და აი უქმობის, ანუ უსაქმურობის სული, ანუ უსაქმურობის მდგომარეობა. უსაქმურობის მდგომარეობა ნიშნავს, რომ პიროვნული სიცოცხლე, ასევე ჩვენი თავისუფლების ეს საოცარი ნიჭი უქმად და შეუქცეველად განილება და განიფლანგება. ხო ჩართულია წამზომი ყოველ წამით ყოველი დღი და ყოველი წამით უახლოვდებით ჩვენ გარდაცვალებას და ჩვენი პიროვნება ჩვენმა პიროვნებამ უნდა მოასწროს რეალიზება სანამ აქ ცოცხლები ვართ რეალიზება ჩვენი თავისუფლების რეალიზება უნდა მოასწროს პიროვნული სიცოცხლის რეალიზება იმიტომ რომ ადამიანი შეიძლება ისე გარდაიცვალოს რომ უფალმა უთხრას მე შენ არ გიცნო ეს რას ნიშნავს ეს ნიშნავს იმას, რომ ის როგორც პიროვნება ვერ რეალიზდა, ბოლომდე ეგოისტად დარჩა. შეიძლება ამავე დროს ის იყოს ზნეობრივი და შეიძლება ამავე დროს იყოს რელიგიური. სასწაულებსაც კი ახდენდეს, გახდოთ, წმინდა ცხოვრებას კი ქონდეთ, ნუ ზნეობრივად. გახსოვთ ეს ახარებაში როგორ არის და უფალეუნება, არ გიცნობ მე შენ. მე რა რო რელიგიური ხარ, მე რა რო ხადაგებ, მე რა რო სასწაულებს ახდენ, მე რა რო წინასწარ მეტყველებ. მე რა რო უბიწო ცხოვრებით ცხოვრობ. მე რა არ გიცნო. გესმით რა მხელა სიბძნე გვინდა ჩვენ, რომ ჩვენი ცხოვრება უსაქმურად არ განვლიოთ, რომ ჩვენი თავის რატომ? იმიტომ რომ თავისუფლება ვერ რეალიზდება. პიროვნულობა თავისუფლებაში რეალიზდება და თავისუფლება მხოლოდ მაშინ არის რეალიზებული, როდესაც მე ქრისტეში ღმერთი დავინახე და მას შეუდექი. როგორც ნათლობის აღთქმაში ვამბობ, შეუდგები ქრისტესა. თუ ეს არ გავაკეთე, ჩემი პიროვნება, ჩემი თავისუფლება არ რეალიზებულა, ჩემი თავისუფლება არ რეალიზებულა ნიშნავს, რომ ჩემი პიროვნულობა გაიფლანგა, შეუქცევლად განილია და გაქრა და წავიდა. შემდეგი სათხოვარი. მიმომწვლელობისასა. მიმომწვლელობა. სიტყვა ხო გზნობთ? მიმომწვლელობა, ანუ მე რომ მიედმოედება. იდგება, მოდგება. გალიაში გამოწყდეული დადირი როა, რომ დადის. რაღაცა ხომ უნდა ქნას და დადის. ეს არის მიმომწვლელობა, არის მდგომარეობა, რომელსაც ჩვენ შეიძლება ესე დავახასიათოთ. ეს არის უსაქმურობის ნაკოფი. უსაქმურობის. აი უსაქმური ხო იყავი? აი უსაქმურობის ნაკოფი არის უკვე არიცი რა ქნა ახლა. ეს არის ყოფიერება, როცა არსებობ, ოღონ არა შემოქმედებითი. აი როგორც ბუნების კანონების მიხედვით ქშია ჭამ, არ ქშია არ ჭამ, გეძინება დაიძინებ, არ გეძინება არ დაიძინებ. გესმით, აი რაღაცა გესიამოვნება სიამოვნებას იღებ, არ გესიამოვნება აი როცა ამბობ ხოლმე, აი მარტო ლოცულობაში როცა ჩემს გულს ესიამოვნება. ეგ რა არის? ესე ეს არის სარწმუნოებრივი ლუარსაბ თათქარიძეობა. რას ნიშნავს? როცა გესიამოვნება მაშინ ლოცულობ. როცა არ გესიამოვნება არ ლოცულობ. გესმით, ეს ჩვეულებრივი ლუარსაბ თათქარიძეობა სულიერი, არც მეტი არც ნაკლები. ამ დროს შემოქმედებითობა ნულია, ნული. აი ბუნებითი ფსიქოსომატური არსება ხარ. როგორც ესიამოვნება, როგორც ცხოველს, როგორც ესიამოვნება, ეგრე იქცევა. ეს ჩვენთვის უცხო უნდა იყოს. აი უსაქმურობის ერთ-ერთი ნაკოფი, სწორედ ეს არის ყოფიერება არაშემოქმედებითი.
ადამიანი ასე დროს არის მოწყენილი. მიმომწრილობა მოწყენილობასაც ნიშნავს. ეს სხვათაშორის არის ყველაზე ვერაგი დაავადება მონაზვნისათვის, რატომ? იმიტომ მონაზვნო სამქვეყნიური საქმეები ნაკლებია. მაგრამ ჩვენ ჩერას ვაკეთებთ ამ დროს. ჩვენ ამ ქვეყნიური საქმეებით ვივსებთ. ვივსებთ იმ მოწყენილ რომ მოწყენილობაში არ ჩავარდეთ, იმიტომ რომ მოწყენილობა გვტანჯავს. ამიტომ მიმომწრილობთ, მივედმოვედებით. ეს არის ტანჯვა არსებობით. არსებობდა იტანჯები. ქონიათ ეს გამოცდილება ალბათ ყველას, რომ აღარ გავიდა ეს დრო კაცო, რაღაც რაღაცას ელოდები, ვიღაცას ელოდები. ან და ეს შეიძლება იყოს 1 საათი, 2 საათი, 1 დღე, 2 დღე, 1 თვე, რაღაცას ელოდები და ეს მოლოდინის მდგომარეობა უსასრულოდ გაიწელა, არ დამთავრდა და არსებობ არაფერი არ გაწუხებს შეიძლება, არაფერი არ ტკივა. და დრო რო არ გადის, იმიტომ რაღაცას ელოდები გარკვეული დროის მერე იტანჯები არსებობით. გასაშენელებაა ხო? შენი დროა ის სხვისი ბიოლოგიური სიცოცხლე კი არ არის. შენი დროა და გინდა რომ მალე გავიდეს რომ აი ის იყოს რაღაცა გაერთო იქ. ეს არის მდგომარეობა რაც ადამიანის საკუთარ თავიდან გარბის. ადამიანს არ უნდა საკუთარ თავთან დარჩენა. ეს არის შიში საკუთარ თავთან მარტო დარჩენისა. ამიტომ რა ადამიანს იქ სერიალი, იქ ყვითელი პრესა, იქ ჭორაობა, ოღონ საკუთარ თავთან არ დარჩეს. ეს არის შიში მარადისობის. მეტყვი არიცის მარადისობაში ადამიანმა რა გააკეთოს. არიცის. ეს არის შიში ზნეობრივი კანონის ცოცხალი შემოქმედის წინაშე პასუხისგებლობისა. ახეთ ცოტა რთული წინანდება გამომივიდა ეს ფიქრობდი ამ ლოსვაზე რაღაც ჩანაწერებს ვაკეთებდი. ადრეს გითხარით ამაზე. ჩვენ გვეშინია გრავიტაციის კანონის თუ მაღალი ფანჯრიდან გადმოვალთ, თავისთავად ცხადია დავიმტვრებით. გვეშინია თბური კანონის და ცხელუთოს ხელს არ დავადებთ. მაგრამ ზნეობრივ კანონის დარღვევის არ გვეშინია გავიწყდება რა, რომ ზნეობრივი კანონსაც თავი შემოქმედი ყავს და როცა ზნეობრივ კანონს ვარღვევთ, უნდა მეშინოდეს ამ ზნეობრივი კანონის შემოქმედის წინაშე პასუხისგებლობისა უნდა აი იმიტომ რომ ჩვენ წარვდგებით მის წინაშე პასუხისგებლობით. ამიტომ ეს შიში უნდა არსებობდეს. იმიტომ რატომ აქვს შიში? იმიტომ რომ ეს სინდისი წვავს ადამიანს. ამას სოფლის სულით მემთრალეობა. მემთრალეობა არა მარტო ღვინით, არა მარტო ნარკოტიკით, არამედ აი მაგალ დომინოს თამაშობს ადამიანი, სერიალს უყურებს ადამიანი სისულელეს, რომელიც არაფერს არ აძლევს თქვათ, ხო? ეჭორაობს ერთობა, რომ რავი 1000 სისულელეს აკეთებს ადამიანი. 1000 სისულელეს აკეთებს ადამიანი ის რაც მას არაფერს არ აძლევს. კაი, შეიძლება სულიერი არ მოქცეს, თქვა ესთეთიური მოქცეს, ესთეთიური, ხო? რაციონალური, ინტელექტუალური მოქცეს, ხო? როცა არც რაციონალურს გაძლევს, არც ესთეთიურს გაძლევს, არც სულიერს არ გაძლევს. უბრალოდ როცა დროს გიკლავს. ხო? აი ეს არის. ეს არის ამასოფლის სულით მემთრალეობა. თუმცა, თუ ადამიანი სულიერად არ ცხოვრობს, მისთვის კეთილი საქმეც ამასოფლის სულით მემთრალეობად გადაიქცევა. აი ეს არის. აქ შედის სპორტის მეცნიერებაც ყველაფერი. არც სპორტს უარყოფ მე და არც მეცნიერებას, მაგრამ როდესაც ადამიანს მეტი არაფერი არ ახსოვს, ეს არის მემთრალეობა ამასოფლის სულით. ჰედონიზმი, ნუ ჰედონიზმი იცით რაც არის, როცა ადამიანი მხოლოდ სიამოვნებისაკენ ისრაფის და ასე მსგავსება მხოლოდ სიამოვნებისაგან სწრაფი ადამიანი ცხოვლს, დიახაც, ესეც გვასწავლიან წმინდა მამები. ადამიანი, რომელიც სულიერად არ ცხოვრობს, იგი ემსგავსება ცხოვლს. იმიტომ რომ მხოლოდ სიამოვნების მიხედვით დგავს ნაბიჯებს. თავრობის მოყარებისას შემდეგი ანუ სულ საუქმობისას, მიმომწრილობის და თავრობის მოყარებისასაც მომიმცემ. რა არის თავრობის მოყარება? ეს არის მსგავსება დემონურ ნებასთან. მასთან ზიარება. გახსოვთ ქრისტეს გამოსდა უდაბნოში და თელ სამყაროს ძალაუფლებას მოგცემო ეშმაკეუნება. თუ დავარდები და თაყვანსამცე. ანუ ეს რაზეა ისიც მინიშნება ადამიანს, რომელსაც აქვს ძალაუფლების მოყვარული ეს მდგომარეობა, ძალაუფლების ტკბობის სურვილი, ამბიცია. ადამიანს, რომელსაც თელი ცხოვრების მიზანია რომ რაც შეიძლება მეტ ძალაუფლებას ეს არ არის აუცილებელი იმპერატორი გახდე და არ არის აუცილებელი ქვეყნის მართველი გახდე. ეს შეიძლება ძალიან დაბალ დონეზეც იყოს. ეს შეიძლება მაგალითად საბავშვო ბაღის მასწავლებელი ბატონობდეს საბავშვო ბაღის ბავშვებზე. ესეც შეიძლება. ადამიანი შეიძლება ოჯახის წევრებზე იყოს ტირანი.
თქვა. აი შეიძლება მღვდელს უნდოდეს რაღაცა კარიერა, მონაზონს ეპისკოპოსობა უნდოდეს და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი, ანუ შეიძლება ძალიან მცირე მასშტაბით იყოს, მაგრამ ამას მნიშვნელობა არ აქვს. ვისაც ისი გასახანი აქვს იმას და ისი თავიც აქ ავლენს ამ თავის ძალაუფლებისადმი თავრობის მოყარებისადმი ტკბობას და ეს ძალიან ამსგავსებს ადამიანს ჩვენ ნებას დემონურ ნებას და ეშმაკის ეშმაკთან გვაზიარებს, იმიტომ რომ აი ამისკენ სწრაფვა, ამისკენ სწრაფვა არის აი ის, რაც გითხარით რა. შენ მიდი, მიდი, ხო გინდა ეს ყველაფერი, რომ მე მთელი სოფლიო შენი სიტყვა უქადაგო, ამიტომ თუ მოგცემ ამ ძალაუფლებას, თუ დაყვანის ცემს და გვახსოვს უფალი როგორ მოიშორებს ეშმაკს. აი ეს არის. და ესეთ დროს ადამიანს უნარი ეკარგება ქრისტეს შეცნობის. თუ ამაზე დათანხმდება, თუ ადამიანის ცხოვრების აზრისი არის კარიერა, კარიერას კი არ უარყოფ, არც თანამდებობას, მაგრამ როცა ის ხდება ცხოვრების აზრისი, აი ამაშია საქმე. გესმით, სხვადასხვა რაღაცა, ერთი რაც არსებობს მოცემულობა და ეს სამყარო იერარქიულია, ზოგი ზემოთ არის, ზოგი ქვემოთ არის და ნიჭის და შესაძლებლობების შესაბამისად, მაგრამ თუ ეს ხდება ცხოვრების მიზანი, აი მაშინ უკვე ადამიანს ეკარგება ქრისტეს შეცნობის, ქრისტეს მიღების და მეტამორფოზის, მეტანოიის, ანუ სინანული შესაძლებლობა. ასეთი ადამიანი კი წეღან იყო ცხოველს ემსგავსებოდა და ახლა ასეთი ადამიანი ეშმაკს ემსგავსება. ამას გვასწავლიან წმინდა მამები, ადამიანი რომელიც სულიერად არ ცხოვრობს, იგი ცხოველს და ეშმაკს ემსგავსება. და ცუდად მეტყველებისას. ცუდად მეტყველება, ცუდად მეტყველება. ეს არის თავრობის მოყარეობის და მიმომწვილელობის, ანუ უსაქმურობის ბოროტი ناقოფი, ცუდად მეტყველება, ბოროტი ناقოფი. ეს არის სიყვარულის უუნარობა. როცა ადამიანი თქვა, აი ამ ბილს სიტყვაობს, ან სუმრისხანებს, ყვირის ჯიჯღინებს, აი სუ სუმრისხანებას ავლენს, რა არის ეს? ეს არის უსიყვარულობა, სიყვარულის უუნარობა ეს. ეს არის ლოცვის შეუძლებლობა. შეუძლებელი ადამიანმა ლოცვა შეძლოს, ასაც ლოცვა ქვია. ლოცვა, რა არის ლოცვა? სი ლოცვის სიტყვების თქმა არა. როგორ არა ვიცით ადამიანი თქოს, ეს არის იესოს სახელის მოუკლებელი ხსენება. არა. არა. ლოცვა მხოლოდ ის სიტყვა, რომელიც მოტივირებულია, მოტივირებულია იმით, რაც უფალმა დაგვიწესა. აი უფალს მოციქულები ჩვენ ხო არ უნდა გამოვიგონოთ რამე, ჩვენ ხო სულ ამბობთ, რა აი სახარება, თუ ემთხოვა ჩემი ცნობიერება, ესე იგი ჩემი აზრი სწორია. ესე იგი მე მინდა გავიგო, რა არის ლოცვა ნეტა? რა არის ლოცვა? რატო ვიგონებ ლოსიპეც? მოციქულები ხო ეკითხებიან უფალს. როგორ ვილოცოთ? გახსო? რასეუნება? მამაო. ანუ მხოლოდ ის სიტყვებია და ის განწყობა, ლოცვა, რომელიც შესაძლებლობას აძლევს ჩემს დაცემულ გუბალტროგ ბუნებას რეალიზდეს ღვთის შვილად. მესმით, თავარი მოტივაცია ლოცვაზე არის ჩემი ღვთისშვილობის რეალიზება, რომ ღმერთი ჩემი мама გახდეს. ამიტომ დიახაც იესოს ლოცვა, ლოცვა თუ ამას ვამბობ, იმიტომ რომ მე ღვთისშვილი გავხდე. ღვთისშვილი გავხდე. და ასევე ნებისმიერი ლოცვა, მხოლოდ მაშინ არის ლოცვა, თუ ის მოტივირებული ვარ იმით, რომ ღმერთის, ანუ ის мамаო რეალიზდეს, мамаო, мамаო. мамаო ჩვენო შესია. პირველი სიტყვა მთავარი, мамаო. დანარჩენი ყველა სიტყვა, ყველა სიტყვა არის ამ პირველის რეალიზების შესაძლებლობა. ანუ რა როგორ ვილოცოთ და უფალი გვეუბნება, мамаო, ღმერთი ხდება შენი мама. ეს არც ერთ რელიგიაში, არც ერთ სარწმუნოებაში არ არის. და ეხლა ამის მერე უკვე, ყოველი სიტყვა არის იმისათვის, რომ შენი ღვთისადმი შვილობა რეალიზდეს და ყოველი ლოცვა, ფსალმუნები იქნება ეს თუ წმინდა მამათაგულიდან ამხეთქილი ზიარების წინა ლოცვები, დილას აღამოს ლოცვები, სულ ერთია ნებისმიერი ლოცვა, წირვის ლოცვები, რომელი ლოცვა თქვენ გესმით, ყველაფერი აი ამ კონტექსში არის განსახილველი. мамаო ჩვენო შესია. ნახე მეორე სიტყვა რომელია? ჩვენო. რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ შენ თუ გინდა ღმერთის შვილი იყო, ყველა ადამიანი შენი დაანძმა არის. მტერიც კი, სულ ერთია. ნახე და აი ესი არის აკინძული. არა მარტო мамаო ჩვენო სიტყვები, არამედ მთელი ახალი აღთქმის ლოცვით იკრებული თუ რამე არსებობს და რა თქმა უნდა მათ შორის იესოს ლოცვა. და იმიტომ არ შეუძლია ადამიანს ლოცვა, როცა მრისხანებს, იმიტომ რომ თუ ქრისტიანები ვართ,
ჩვენ არა გვაქვს უფლება ცუდად ვიმეტყველოთ. რისხანებით, ბილსიტყვაობით, წეულით, ამის უფლება ჩვენ აღარ აქვს. ცუდად მეტყველს უწმინდური გული აქვს და ყოფიერებას ზოგადად და ადამიანს ხედავს დეფორმირებულად. Ara ხედავს ara ქრისტეს თვალებით, არამედ საკუთარი თვალებით, ანუ საკუთარი სიმართლით. საკუთარი სიმართლით დანახული ნებისმიერი ადამიანი ხედავ არის დეფორმირებული. Ანუ მე იმას ისე ვერ ხედავ, როგორც ღმერთი ხედავს. Მე მას ხედავ ჩემი დაცემული ბუნების პრიზმაში. Ამიტომ მე ის ვერ მიყვარს. ვერ მიყვარს ის ადამიანი, იმიტომ რომ ხედავ რაღაც მახინჯია სულიერად. Ეს არ არის ისეთი როგორიც მე ვარ მაგალითად. Მე კარგი ვარ, ის ვერ არის კარგი. ეს ხო ამას ესე არ ვინმე კი არ ამბობს. ესე არავინ არ ამბობს ეს. მაგრამ აქედან იბადება ის რომ მრავალი წელი ეკლესიურად ცხოვრობდა, სულ განვიკითხავთ, სულ საჯულები ვართ, სულ დაუსრულებლად. ამიტომ ხდება ეს, იმიტომ რომ დეფორმირებულად ხედავ. და ამ ყველაფერს ჩამოთვლილი ეს ძიმე მდგომარეობა და მე ვეუბნებით, ნუ მიმცემ მე. ანუ მე კი არ ვამბობ რომ ეს რაც ჩამოვთვალე, ამისგან მე ახლა უნდა გამთავისუფლდე. უფალო, შენ ნუ ჩამტოვებ აი ამ ცოდვაში და აი აქ ჩანს რომ ვაღიარებ, რომ ღმერთო შენ თუ მიშველი, ღმერთი თუ მიხსნის. თორე ჩემი თავით აი ამ ჩამონათვალისაგან ამ 4 ძირითადი ცოდვა რაც არის ჩამოთვლილი და მდგომარეობა, მე ამისგან ვერ გამთავისუფლდები. შენ ნუ ჩამტოვებ, ნუ მიცემი. შემდეგ აგძელებს ხოლო სული სიწმინდისა. ამის საპირისპიროდ რაც ჩამოთვალეს, ახლა ხოლო სული სიწმინდისა. Რა არის სიწმინდის სული? ეს არის სახთოთვისება. ეს არის გულის მდგომარეობა. წმინდა არის მარტო ღმერთი. ანუ წმინდა არის არაყოფიერება. აი ეს ყოფიერება, რაც ღმერთმა შექმნა, წმინდა არის ის, რაც ეს არ არის. და რაც ეს არ არის, მარტო ღმერთია, იმიტომ რომ სხვა არაფერი არსებობს ღმერთი და დანარჩენი რაც მან შექმნა. იქ არის ანგელოზებიც, დემონური სამყაროც, ჩვენც, ქვაც, ჭიაც, ყველაფერი. აი ეს ყველაფერი წმინდა არ არის. წმინდა არის მარტო ღმერთი და ის, ვინც ღმერთთან თანაზე არის. ამიტომ ანგელოზი ღმერთის გარეშე ეშმაკია, ანგელოზი ღმერთთან ერთად წმინდა, იმიტომ რომ ღმერთია წმინდა. წმინდა თვით ადამიანის ძვალიც კი, ჩვენ ვიცი წმინდა ნაწილებს რო პატვის მივაგებთ, იმიტომ რომ ეს არის მოღვაწის სხეულის ნაწილი, მოღვაწის რომელიც სული წმინდა ღმერთის რომელიც ღვთის ტაძარი ყო პავლე მოციქული ამბობს თქვენ ხართ ტაძარი ღვთისა თუ ადამიანი ხდება ტაძარი ღვთისა მისი სხეულის კი წმინდა ხდება ღმერთით და არა თავისთავად ხო და აი სული სიწმინდისა ჩვენ ვითხოვთ რომ სული სიწმინდის შემოვიდეს ჩვენში სულში ხორცში მთლიანა ჩვენი არსება იმიტომ რომ ჩვენი ხორცი ძვირფასია ის უნდა აღდგეს ყდრეთით ის ტაძარია ღვთისა ამიტომ სიწმინდე არის სახთოთვისება და ჩემში მინდა ეს სახთოთვისება იყოს. ეს არის და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი იწყება გულიდან. რა თქმა უნდა ხო ხვდებით, გულიდან იწყება და რატო რა არის გული? გული ანატომიურ გულზე არ არის საუბარი, ეს არის ჩემი სულიერი ცხოვრების ცენტრი. ეს ყველაფერი იწყება გულიდან და ასე დროს ადამიანს აქვს ქრისტეს დანახვის უნარი, ეს არის ღმრთის შვილობის მდგომარეობა. სიწმინდე ნიშნავს იმას, რომ შენ ღვთისშვილი ხარ. და შესაბამისად ცხოვრობ, შესაბამისად ავლენ ამას. შესაბამისად გიყვარს ყოველი ადამიანი და ასე შემდეგ. მეორე თვისება, რომელზეც საუბარია, რასაც ჩვენ ვითხოვთ, ეს არის სული სიმდაბლისა. ეს გესმით, ეს არის ასევე როგორც სიწმინდის სული, ხო? სიწმინდის სული, სიწმინდა. ეს არის ქრისტეს თვისებაა, ხო? წმინდა მარტო ღმერთია. მოვიდა დავინახე წმინდა. სიმდაბლე, ესეც სახთოთვისებაა. ისწავლეთ ჩემგან შვიდვარდამ დაბალგულით. ესეც სახთოთვისებაა და ეს არ არის სიმდაბლის სული, არ არის ფსიქოსომატური და ზნეობრივი მდგომარეობა, რაღაც მორალისტური რაღაცა მდგომარეობა, არამედ ეს არის ღმერთი ჩვენში. ეს არის სახთოთვისება, როცა ქრისტე ჩვენში ცხოვრობს. და ეს არის ქრისტესგან, როცა განვისწავლებით, ჩემგან ისწავლეთ. და თუ მდაბალი ხარ, ესე იგი ქრისტესგან გისწავლია. და ეს არის მისი მიბაძვა და მიმსგავსება. მოთმინება სული სიწმინდისა, სიმდაბლისა და მოთმინების. ეს არის ქრისტეს მოწაფეობის მდგომარეობა. მისი საქმის გამგზელებლები ხვდებით. მოთ გახსოვთ ხო, აი რომ მოთ ვინ ითმენდა? ქრისტე ითმენდა, მე მითმენდა, შენ გითმენდა, ეხლაც გითმენს. სამყაროს უთმენდა, ეხლაც უთმენს. მოთმინება, იმიტომ რომ მოთმინება
აუცილებელია აუცილებელია იმიტომ რომ სხვანაირად შეუძლებელია ჩვენში სიყვარული რეალიზდეს. ანუ ეს არის ქრისტეს საქმის მოწაფეობა, რას ნიშნავს? ჩვენ თუ გვინდა ქრისტეს საქმე გავა, არა, თუ გვინდა არა. ჩვენ ვალდებულნი ვართ რა ქრისტეს საქმე გავაგზელოთ, ქრისტეს მოწაფენი ვიყოთ, ჩვენ უნდა მომთმენი ვიყოთ, სული მოთმინებისა. მისი საქმეს ამით გავაგზელებთ. ეს არის ქრისტეს ღმერთობის მოწმობა. ანუ მოწამეობრივი ღვაწლი გვაქვს. მომთმენი ადამიანი ამ სამყაროში ადამიანი ცხოვრობს, მას უწევს მოთმინება ქრისტეს სიყვარულისათვის. ამით ის ამოწმებს ქრისტეს ღმერთობას. ამიტომ მომთმენი, რომელიც ითმეს ქრისტეს სიყვარულისათვის, ის არის მოწამე. ქრისტეს მოწამე ამ სამყაროში. ასეთი ადამიანი ენდობა ქრისტეს, იმიტომ მომთმენიც რომ ის ენდობა, რაც არ უნდა თავს რო აჭრიდნენ, მაინც ენდობა და გადარჩენის აუცილებელი პირობაა, იმიტომ რომ მოთმინებით და თქვენით მოიპოვოთ სული თქვენი, აცხოვნოთ სული თქვენი, გახსოვთ უფალი როგორ გვეუბნება. ეს პრაქტიკული თვალსაზრისით უაღრესად საჭირო რამ არის, იმიტომ რომ ჩვენ როგორ ცხოვრობთ, ხო ვიცით, ჩვენი ემოციები ხანდახან აი ყოველგვარ ზღვარს სცილდება და ჩვენ ძალიან ხშირად რეაგირება არსებულ მოვლენებზე გვაქვს არა რაციონალური, არამედ ემოციური, აფეთქებული ემოციური რეაქციები გვაქვს ნებისმიერ მოვლენაზე. ეს არის უკონტროლო მდგომარეობა. სად არის მოთმინება აქ? და ამ დროს უამრავ შეცდომას უშვებ თავისთავად ცხადი. და სიყვარულისა, ბოლოს გახსოვთ ეს სიყვარული თავისთავად ეს სიტყვა ბევრ ამას მეტყოლებს, ეს არის ღვთის შვილის და ქრისტეს მოწაფის როგორც ახალი ქმნილების მდგომარეობა. სიყვარული ნიშნავს, სიყვარული თუ გაქვს, აი ეს კი არა რომ მე ისე მიყვარხარ, ყველა ესე იგი მე ყველა მიყვარს და ეგეთი რა, არა, პირდაპირ ეს არის ღვთის შვილი უნდა იყოს, თუ შენ ვინმე გიყვარს, თუ შენ ვინმე მართლა გიყვარს, აი საკუთარი შვილიშვილი თუ მართლა გიყვარს, არა ისე როგორც კრუხციცილა უყვარს, არამედ თუ შენ მართლა გიყვარს ვინმე, ერთი ადამიანის მართლა რო გიყვარდეს, ეს ნიშნავს რომ შენ ღვთის შვილი ხარ, ქრისტეს მოწაფე ხარ და შენ უკვე ახალი ქმნილება ხარ. აი რაც მოცემულია ჩვენში პოტენციურად, ჩვენ თავიდან ახლიდან დაბადებულები ვართ. პავლე მოციქული როგორ უნდა ქრისტიანი არის ახალი ქმნილება, ხო? აი ახალი ქმნილების მდგომარეობა. ეს ნიშნავს, რომ ჩვენში მკვიდრობს ვინ? სიყვარულის ღმერთი, მამაზე და სულიწმიდა, როგორც იოანე მოციქული ამბობს. მკვიდრობს შიგნით, ჩვენი გული ზეცა არის. ეს ნიშნავს, რომ ახალ მცნებას აღვასრულებთ. ახალსამცნებასა მოგცემ თქვენ, იყვარებოდეთ ურთიერთარს და ეს არის განღრთობილი მდგომარეობა. განღრთობილი მდგომარეობა კიდევ ვიმეორებ, იმიტომ რომ შენი გული და ზეც არ განსხვავდება, როგორც სიმონ ახალი ღვთისმეტყველი ამბობს და მაშინ ნაყოფად რა გვაქვს? შენ ხარ ნათელი ამას უფლის. თქვენ ხართ ნათელი ამას უფლის. და ისევ წინავდეს ნათელი თქვენი წინაშე კაცთა, რომ იხილავენ რამ ნათელს ადამიანები, ისინი ღმერთის დიდებას იწებენ. გასმით ჩვენ უნდა ვანათებდეთ ისე, რომ ადამიანები ჩვენს გარშემო ღვთისმადიდებლები ხდებოდნენ. აი ეს არის. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ გვაქვს სიყვარული. სხვანაირი სიყვარული არ არსებობს, იმიტომ რომ ღმერთი არის სიყვარული. ღმერთი არის შენში, არის სიყვარული შენში. შენ ხარ, შენ გაქვს სიყვარული. ღმერთი არ არის შენში, შენ არ გაქვს სიყვარული. და ეს ყველაფერი მე ვეუბნებით, მომადლე მონასა შენსა. მომადლე, ანუ შენ მომეცი ვის მონასა შენს, მონას. მე მახსოვს ერთი ადამიანი, გინა თუ არა შენდობის ოცასო წამიკითხავარ მაზიარებო, მონა არ ახსენო ჩემი სახელი. ჩემი სახელი მონათ არ ახსენო. აბა მეთქი როგორ გახსენო? მეგობარი. ჩვენები უფალი გვიწოდებს მეგობარს. თქვენ პირიქით გვეუბნება, ხო, გეთახმები, უფალი არ გვეუბნება. უფალი გვეუბნება, რომ თქვენ მონები არ ახართ, თქვენ მეგობარნი ჩემი ხართ. და განგვიმარტავს, იმიტომ რომ თქვენ იცით. ნახეთ, უფალი მეუბნება რომ თეოდორე შენ ჩემი მონა კი არა ხარ, მეგობარი ხარ, იმიტომ რომ იცი, მაგრამ მე ხო უნდა ცოტა გონება მეყოს და ჩემ თავს ვკითხო, თეოდორე შენ რა იცი? რა ვიცი მე? მე უნდა ვიცოდო რომ მეგობარი ვიყო. რა ვიცი მე? რა ვიცი? რა ვიცი? ცოდნა, ეს არის ღმერთთან პიროვნული ერთობა. რა ვიცი მე? არაფერიც არ ვიცი. ეგ ერთი, მეორე, ერთია რომ უფალი გეუბნება. უფალი გეუბნება რომ ღვთისშვილი ხარ, ყველაფერს მას გეუბნება, მაგრამ იგივე წმინდა წერილი წარმოედგინეთ იაკობი და იუდა, რომლებიც გაზრდილებია ქრისტესთან ერთად, ქრისტე რო პატარა იყო, ისინი ცოტა უფროსები იყვნენ. ქრისტესთან ერთად თამაშობდნენ. წარმოგიდგენიათ ერთ სახლში, მარიამისა და იოსების ოჯახში. აი რომ ამას მეტი ახლობ, იმდენად ოჯახური ურთიერთობა ქონდათ, რომ სახარება მეუბნება, რომ თავიდან უყურებენ ეჭვით, რომ დაიწყო ამან მოღვაწეობა უფალმა.
არ ჯეროდა თო, არ წამდა თო ძმებს, არ წამდა თო მისი. Და მეორე როდესაც უფალი ყურეთით აღდგება და თავის ძმებსაც ეცხადება და ის ძმებიც ირწმუნებენ, მეორე ხდება მოციქული, ხო, იაკობი იერუსალიმის პირველი ეპისკოპოსი ხდება. იუდას მოციქული ხდება, ოღონ არა ისკარიოტელი თავისთავად ხდება. Და მეორე მათი წერილები არის ახალ აღთქმის წიგნებში. Და ორივე როგორ წე, როგორ იწყებს? იესო ქრისტეს მოციქული და მონა. მონა. არ არის ჩემთვის ეს მაგალითი, პავლე მოციქულიც ესე ველაპარაკობს, მაგრამ აქ ძმებზეა საინტერესო, რომლებიც ერთად თამაშობდნენ ბავშვობაში. ანუ სიმგაბლის გამოვლინება. ამიტომ ჩვენ შეგვიძლია ასე ვთქვათ, რომ საღთო მომადლე, საღთო მადლი მონასა შენსა, ხო, მაგას ნიშნავს. საღთო მადლი მხოლოდ დაბალ გულში მკვიდრობს. როგორც აი წარწერა როგორ აქვს სოფრო სახაროვის ტაძარში სილვან ათონელის ფრესკაზე, იქ წე მისი სიტყვებია ეს. ღმერთი მხოლოდ დაბალ გულში მკვიდრობს. აი ეს არის. შემდეგ ვაგზელებ თეოფალო და მეოფეო მომანიჭე მე განცდა თვისთა ცოდვათა. განცდა თვისთა ცოდვათა. ეს არის მადლისმიერი მდგომარეობა. ვერავინ ვერ დაინახავს საკუთარ თავს საღთო მადლის გარეშე. შეუძლებელია. რაღაც დონეზე ზნეობრივი ნორმების დაცვის თვალსაზრისით რაღაცას ხედავს ადამიანი, მაგრამ აი ეს დაცემული მდგომარეობა რის დანახვის მერეც ადამიანს აქ მწვავე სურვილი, მხსნელს მოუხმოს უფალო შემიწყალე, აი ადამიანმა საკუთარი თავი ასე ამგვარად დაინახოს, ამას ჭირდება მადლისმიერი მდგომარეობა, საკუთარი თავის მდგომარეობის, საკუთარი მდგომარეობის ადეკვატური აღქმა. ეს ყველაფერი არის სინანულის აუცილებელი პირობა, იმიტომ რომ სინანულის ჭირდება საწყისი წერტილი. ეს არის ჩემი მდგომარეობის ადეკვატური აღქმა და ვექტორი ქრისტესაკენ. აი ეს არის სწორე სულიერი ცხოვრების ერთ-ერთი ნიშანი. ანუ ადამიანი, რომელიც საკუთარ ცოდვას და საკუთარ მდგომარეობას ვერ ხედავს, მას სულიერი ცხოვრება არც დაუწყია, იმიტომ რომ სულიერი ცხოვრება იწყება, როცა მე ქრისტესადმი რწმენის რეალიზებას ვიწყებ. როგორც კი ადამიანი ქრისტეს ერთგულებს და განადიდებს მას ერთგულებით და ძიებით საკუთარ გულში, იქ სადაც ხდება განკაცებული ღმერთის განდიდება, იქ მკვიდრობს, იქ მკვიდრდება სულიწმიდა ღმერთი. სადაც იესო ქრისტეს განდიდება არ ხდება ცხოვრების წესით, ერთგულებით და მისი ძიებით, იმ გულში სულიწმიდა ღმერთი არ მკვიდრობს. იქ სადაც სულიწმიდა ღმერთი არ მკვიდრდება, ადამიანი ვერ ხედავს საკუთარ ცოდვებს. ამიტომ ჩვენ შეიძლება თვით ქრისტიანთა შორისას დავინახოთ ადამიანები, რომლებიც აღსარებელი მაზიარებელი, მაგრამ თუ ის შიგნით ქრისტეს არ ადიდებს, სულიწმინდა ღმერთი მას არ აჩვენებს საკუთარ ცოდვებს, და ამიტომ ასეთი ადამიანი სულიერად საერთოდ არ ვითარდება, სახელად ქრისტიანი, ის არ არის ქრისტიანი. და ასევე შემდეგი სიტყვები, ეს არა განკითხვა ძმისა ჩემისა. Ну, როცა ადამიანი საკუთარ თავს ხედავს, საკუთარ ცოდვილობას ხედავს, ეს მდგომარეობა სხვის განკითხვასთან შეუთავსებელი მდგომარეობაა. ამიტომ სანამ ჩვენ სხვას განვიკითხავ, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ საკუთარ თავს ვერ ვხედავთ, ესე იგი ჩვენში არ არის განდიდებული იესო ქრისტე, ესე იგი ჩვენში არ მკვიდრობს სულიწმიდა ღმერთი, რომელიც არ გვაჩვენებს შესაბამისად ჩვენ მდგომარეობას. ამიტომ როგორც კი ჩვენ სხვისი მსაჯულები ვართ, ეს ნიშნავს, რომ ჩვენში არის სერიოზული პრობლემა. და ბოლოს გახსოვთ ეს სიტყვები, როგორ ვადიდებთ ღმერთს, რამე თუ კურთხეულ ხარ შენ, უკუნითი, უკუნისამდე. კურთხეულ ხარ შენ, ანუ დავიწყე ლოცვა როგორ, რომ წავდექი ღმერთის წინაშე და ვეუბნები, რომ შენ ხარ ჩემი სიცოცხლე, უფალო და მეუფეო ცხოვრების, ანუ ჩემი სიცოცხლის ღმერთი ხარ, ჩემი სიცოცხლე ხარ შენ, და ლოცვა მთავრდება ასე, კურთხეულ ხარ შენ, ანუ ვადიდებ მე, უკუნითი, უკუნისამდე. მე შენ გადიდებ უკუნითი უკუნისამდე, ეს ნიშნავს, რომ ჩვენი გონების მზერა, ჩვენი ცხოვრების საზრისი, ნებელობა, ანუ ნებელობა ეს როგორც ჩვენი ბუნების აქტიური ნაწილი, თავისუფლება, რომელიც უნდა რეალიზდეს გარკვეული მიმართულებით, და მოლოდინი მარადისობისკენ, ღმერთთან შეხვედრისკენ არის მიმართული. გახსოვთ, ხო? წამში მოველი აღდგომას ამყდრეთით, მოველი. აი ყოველთვის ამას ესე ვამბობთ, ხო, დილა იქნება თუ წირვაზე. მოველი, ჩვენი მოლოდინი, პავლე მოციქულიც ამბობს ამას თავის წერილებში, ჩვენ მოველით. ადამიანი ქრისტიანი სავსეა მოლოდინით. არა მარტო იმით, რომ ღმერთი ჩემი სიცოცხლეა. ამით კი არ კმაყოფილდება, რომ ღმერთის სიცოცხლეს გზნობს, რა კარგია, ღმერთის სიცოცხლეს გზნობ.
ეს მაძლევს ძალას რო აქ მოვიდე, რომ სულიერი ცხოვრება მიყვარს, ზიარება მიყვარს, ლოცვა მიყვარს, აკარგია, ამით კერკმა ყოფილდება. ამის გარდა არის ახსებული მოლოდინით, რომ არადისობაში მასთან იყოს და ჩვენი გონებით, თავისუფლებით, ნებელობით, ჩვენი აქტიურობით, ყველაფრით, აი როგორც გატყორცნილი ის არის, ისე ვართ. იმ მარადიული შეხვედრისათვის მზაობით ვართ ახსებულნი. Და ამიტომ წამში, იმიტომ მოველი აღდგომას ამკვდრეთი. ეს არის ის ცეცხლოვანი მდგომარეობა, რომელსაც ხშირად ვამბობთ ხოლმე, რომელიც უნდა ქონდეს ყოველ ქრისტიანს, იმიტომ რომ უფალმა ყოველას გასაგონად გითხრა, რომ ცეცხლისა მოვედ მოფენად ქვეყანას ზედა და მნებავს, რომ იგი აწვი აღეგზნას და ეს ცეცხლი ადამიანის გულია, როგორც წმინდა მამები განმარტავენ. ჩვენში ეს ცეცხლი უნდა არსებობდეს. და მაშინ ყველაფერი ეს, ასაც ჩვენ ვკითხულობთ, გასაგები იქნება. ეს აღარ იქნება თეორია. დრო ცოტა გვაქვს ძალიან. ჩვენი წამზომი ჩართულია. ჩვენს გარშემო უამრავი ადამიანი კვდება უღმერთოდ. ეს არის საშნელი ტრაგედია. ეს არის სამყაროს ტრაგედია. მთელი სამყარო ადამიანისთვის არის შექმნილი. და რა ყოველი ადამიანი უღმერთოდ გარდაცვლილი, ეს არის ტრაგედია მთელი სამყაროსი. ეს არის ტკივილი ღმერთისათვის. ეს უნდა იყოს ტკივილი თითოეული ჩვენგანისათვის. და ამავე დროს გამოფხიზლების რაღაც საოცარი საშუალება, იმიტომ რომ ერთი ადამიანი მოკვდა უღმერთოდ, მეორე ადამიანი მოკვდა უღმერთოდ, მესამე ადამიანი მოკვდა, იქ მოულოდნელად ვიღაცა ვერ მოასწრო სინანული. გესმით? ჩვენ რიგში ვდგავართ. რიგში ვდგავართ. და ჩვენ პასუხი მოგვეთხოვება გაცილებით მეტად, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით და უფლის სიტყვებია ეს, ვინც იცის მეტად დაიჯება თუ შესაბამისად არ იცხოვრებს. ასე რომ გაგვიცოცხლოს უფალმა ყოველი სიტყვა ლოცვისა, რომელსაც ეკლესია ესე რუდუნებით გვინახავდა 2000 წლის განმავლობაში და დღემდე გვაძლევს ამას. გაუფრთხილდეთ ყოველ სიტყვას, გავითავისოთ, შესაბამისად ვიცხოვროთ და ღმერთი უკვე აქვე მოგცემს იმ სიხარულს, რომელიც მარადისობაში მოუკლებლად და წარუთმევლად გვექნება. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა, იესო ქრისტესი და სიყვარული ღვთისა და მამისა და ზიარება სული საწმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.